ჭირა და ხო დაგიჭირება. სახლის მიზად გავიხსნე. რას რა თქვი? მატია მოდი ახლა. არა. ბიჭო, აუ ცხვარ შეგაჭმევ ახლა. აუ ახლა გააღებო. აი ამას რა იყო. წამებო. უაი. ამ ცხვარსაც რატო უნდა შემოძლა ჟილო? არ ვიცი. რას აკეთებ ბაბუ? რავი ბაყაყები დახოცე და. მოდი. მოდი ბაბუ, მოდი. ბაბუ რა მხელა ტელევიზორი დიყიდია. ხო. ეს რა არის ბაბუ? ეს რა არის მართლა ძმა? მე რა ვარ. ბაბუ რაღაც მართლა იჭერა. ხო ეხლა რამდენი სურათები დააყენა ბაბამ სოალოს დუნდულებში. ბაბუ ეხლა ქცე ბაბუ ეხლა გამოდი. კაი ეხლა წადი უყურე ეხლა მე უნდა კიდევ უნდა ვინმე ჩადინო. შენ რა გამოცდილებული ბიჭი ყოფნა ბაბუ. ბიჭო წადი კიდევ უნდა ვინმე მეცადი მეცადინეო ბატა. მოდი ცოტა სითავში. საინტერესო ვიყავი. წავიდე აბუ. ხო. ჩემო კომპიუტერი ჩამოგართვა, საიდან დახე? არა. ჩამოგართვა. ბაბუ არა ეს. გაიცი ბაბუ. ეს არა ბაბუ არა. ეს რა არის ბაბუ? აა, ეს ჩემი. ბიჭო, მოდია. მაიცა ბაბუ ესეთი კარები ვინ დააყენა? შენ ბაბუ. ბაბუ ბაბუ. ბაბუ. ჩაკეტე. ახლა გამოვა. ჩემი რეებს აკეთებს ეს კუალა ეს. რა თქვი ბაბუ? მაგრამ მიყვარხარ მეთქი. დაკეტე ახლა კარები. მაიცა ბიჭო აღარ მუშაობდა, კაი დაიკიდე კარები. ბაბუ დებილი ხარ. დავამოწმო. ვა. კუჭში გასასვლელი წამალი. ახლა ჩემს შესამოწმებლად არა მოვიდეს მთავარია. ახლა ბავშვი შემოწმებელია პლანეტა, რა შეიძლება მაინც სწავლო. რა საინტერესო ვეფხვის ტყავოსანია. წადი ახლა აქ. არა ვეფხვის ტყავოსანი ბაბუ. ბაბუ, კუჭი გასწამალი გიჭირავს შენ ახლა. არა, კაი ეს რაღაც კუჭი გასვლის წამალი რატომ რა აქ ბაბუ? არა, მე წიგნი მეჭირა ნაცრისფერი შენ. ნაცრისფერი წიგნი როდიდან რა? შევღებე. რას აკეთებ ბაბუ? ჩემ ტუალეტში რატო შედიხარ? აი ტუალეტი რანაირად გავს? ისე მართლა. ატკინდო. ერთი დაბრავ გაგეკეთებინა ხო შეიძლება დავიღალე კიბეზე 100-ად ჩამოსვლით. აი მე ეს რა არის ბაბუ? მე გავაკეთე თუ შენ უი მე სკლეროზი მაქვს. აი მე შენ კიდე ეს სურათია ბაბუ ეხლა გამოდი. რა ვიზერი შენ დებილი ხო არა ხარ? მინდა დებილი. არა სიყვარული მეთქი სიყვარული. წადი ეხლა მე ვეფხვის ტყავოსა. ტუალეტს გოგით რატო არ აკეთებ ერთი ეგ გამო. სად ვიდიხარ? რა დაგიჭირესო, დაგიჭირე. დაგიჭირე. ვაუ, რა უნდა გამაკეთებ? წამოდი ბაბუ, წამოდი. ბაბუ მშია. არ მაინტერესებს. წამოდი. ორი წამით ბაბუ. ხო. წამოდი ბაბუ, წამო. ბაბუ, კაი. დადი კიდე თოხნე ესენი, აჰა. ბაბუ. მოჭამე რამე. აი აი მომისავალ და ჭამე რა მიგიბო. და მე მოვარ. ეს რას აკეთე? შურები არ დამიტოვო. ბაბუ. მოდი და მოიყვანა ეგენი ბაბუ. რა თოხნე. იცოდე გიყურე, მე გითვალთვალებ. თოხნე რა, შენი ბავშვია. კი, ჩემი ბავშვი. არა, კაც შენ მაგისმენს. რაც გითხარი ბაბუ. ჩემი. ეს ბაბუამ დავალა დამპალმა ბაბუა. ვინ არის დამპალი? არა, მე ცხვარს უთხარი დამპალი ხარ. ესენი რა საჭამენ ბაბუ? ვაიმე ბაბუ გადმომიყვანე თორე. ამავს ეს ფურთხი. ფურთხი დამავს ეს ბაბუ. ვეფხვის ყავსას 5 წუთში წავიკითხავ, გადმოვიყვანე. არა კაც დაფრინავ, შენ ჩიტი ხარ, როდი ხარ? აუ გადმოვიყვანე ბაბუ. აღარ მახსოვს ბაბუ. გაგაფრინდია? ბაბუ გამიშე ბაბუ გამიშე. მოდია. რა. რას აკეთებ ბაბუ გამოიგექცებიან შენ? მე წავედი სასწავლე. გეძითი ბიჭი რა. ჩაუ, ეხლა წამლის დრო მოდის. გონი და ეხლა ჩავყვე კუჩი გასასვლელი. რა ბაბუ? არა ის რა ის კუჩი არა ბაბუ. ბიჭი რა ისე. წავდიე თოხნე. ბაბუ რა თოხნე? აი წამოდი დიდი ხანი რო თოხნე რა გავაკეთე რა ვეკეთებინა. ეს რა არის ბაბუ? აა ჩვენ ხო ისე დიდრები ვართ და ნეზერაიტით ამოვალ ესე. წამოდი მეთქი ბაბუ. დამპალი. აი ეს რა არის ბაბუ? რატო ჩამაბარებ ქნები? ეს რა მე არ ვიცი. შენ რა იცი ეს სახლი შენი გაკეთებულია ე? რა დამავიწყე. ეს რა არის ბაბუ? არც არის ამოსული ჯერ. ხო, აჰა. გავაკეთე. აი რა გაზარდე ხოლმე აგე? არა, გამადიდე რომ უფრო ბევრი ის მოსათოხნი. ვაი. აა ეს. ზარდი და თოხნა და რა გინდა. აი ბაბუ ეხლა შენ ესე ბავშვს ნუ ექცე. ესე ეხლა ესე ბაბუ. შენ რა მოგექცე ეხლა ესე მოგეწონება ბაბუ. მე. რატო რამე რო ჩაგარტყა შენ? არა მე მოგესმა ცხვარმა თქვა მეო. აი მე დამარტყიო მე. რას აკეთე ბაბუ? მოკვდა. ეხლა ახალი ცხვარი რომ მოიყვანოს. აი ბაბუ მოვალა ხა ცხვარი. მართლა მითი. გამელოდი ბაბუ. ხო ორი ცალი მოიყვანა ხო შვილები უნდა გავიზარდო ისე დებილი ხარ. აიცა ბაბუ, აიცა ორ წამში მოვალ. ბაბუ შენ? არ გავახვიდე იცოდე. ადგილი არ მოიცავ, თოხნე სანამ არ გეტყვი. ბაბუ ესე გამოვალ ესენი რო დადე. ორი წამით ბაბუ. თოხნე ბაბუ სანამ არ გეტყვი. თოხ. ბაბუ ეხლა თუ შენ 50 საათი 250. არა ბაბუ რა 50. ბაბუ შია შევჭამ რა წავა. არა ბაბუ არ შეიძლება შევჭამ. არა დაი. რა ალერგია ბიჭო ეხლა. კაც ისა რაღაცა უნდა გითხრა ბაბუ შენ შეფიხარ და ისა სტაფილო ხო უნდა მოუხარშო ჯერ და ისე ხო უნდა. არა დუხოვკაში უნდა შაგდო ბაბუ შენ ხო არ გაკაია. ბაბუ შენ ახლა შეთოს გეუბნა. კაი ხო შევაგდებ. ორი წამით ბაბუ მოვალა და არ ინერვიულო იცოდი თუ მოგინატრე დამიგეკე. ბაბუ ჭა ამ გუნდულიკო. ე, შენ ახლა გავუთამამდი ჩემ. ორი წამით ბაბუ არ ბაბუ, გამოიხედო. ეხლა ეს შენ თუ ესე სულ უნდა მათოხნინო. ბაბუ მოვედი ბაბუ. ეს არის ქორწილი უნდა გააკეთოს. მაინც ბაბუ გამოიხედო. ეს. ვა! რა წყლარწი მოვიდა. წყლარწით გამოყვა ხო რა მომაჩეჩეს. აიყო ბაბუ იტკინე რამე. ცხვარმა მიკმინა და ხარი და მიკბინება შვილო. ვა, კიდე მიკმინა ბაბუ ეს რა ცუდი სხვა. ბაბუ მოკალი თორე შენ მოკლავ ეხლა. მაინც ბაბუ რა იყო სოფელში ვარ. ეს ძაღლი დაგიგლიჯავს რომ მოშივდეს. რა მაინტერესებს საკუთარი. მოკალი ის. ეს მაგისთვის მოვიყვანე რომ ცოხნე. აჰა, მიგირბიან ბაბუ. მე ქიამა გავყარი. ბაბუ ხო დაკეტე კარი. სოჩაკეტე. ხო. ბაბუ ეს რა ქები ბაბუ. წავედი ბაბუ. ბაბუ გამო ბაბუ. შემოდი აბა. აჰა მე ხო ფენა ვიცი ბაბუ. ოიმე ჩემო კაი ეს გუგული იყოს. ბაბუ მოდი. ოიმე ეს. ბაბუ რა. ბაბუ ტელევიზორს მოდი ახ გადავერტე რა. შენ ძმა 51 ბაბუ ეს. ბაბუ 87 ბაბუ ბაბუ ეს. რა ბაბუ ჩამოდი ბაბუ. ახე ამ დიდრები ყოფილო არ. ფული. წამიყვანე ბიჭო, წამედით აქ რა გვინდა ბიჭო? ამერიკაში წამიყვანე. ამერიკაში შენ ქვეყანაში არ გინდა იყო? რა ჩემს ქვეყანაში ბაბუ მილიარდერები ვართ. ოი გამოვიწყდა ხო. დაიკიდე ბაბუ საქართველოში იყო. არა ბაბუ დაიკიდე. ხო წავიდე. ბაბუ ვეღარ მოვდივარ ბაბუ. პასპორტები ვიყიდე. რა საინტერესო ვეფხვის ტყავოსანია. ბაბუ რა მომესმა ბაბუ. ეს დავახველე ბაბუ. ბაბუ ხო სტაფილი ხო უნდა მოხარჯო ეხლა. არა, დუხოკაში აგითქო ხო გითხარი. ბაბუ ისეთ საჭმელს გაგიმზადებ, გაგიშვები. ბაუ, ჩემია. ბაბუ, ვაიმე. ნახე იმენა. რა მაგა. ეს ქაღალდი მომეწოდე რა ბაბუ. აუ გათავდა. ვაიმე რა ვქნა. გათავდა ბაბუ. ფული ამოგიტანო გამოიწვიდა. აბა სხვა გზა არა მაქვს ბაბუ. აუ ბაბუ ვერ ვიპოვე ფული. მაინც შენ რო ამომიწვენ. შენ რო გამილოქო. იმდენად მაგარ საჭმელს გიმზადე. ბაბუ ჯერ მოდი რა ვქნა მიშველე. ბაბუ ხო და მეორე ყუიანი ჩაბუან. და წაგისვა მოდი აქ. რა საჭმელს არ წავუსვა ბაბუ. წავუსვა სულ. კაი ამოგიტა. ამ ჩამოგიტა. ყველაფერი დაუფარე კუკუში. ვაიმე ჩემი. მოდი და მოდი. მაინც ბაბუს ხრები. ტელევიზორს დაგივიწრებ, ტელევიზორს დაგივიწრებ. მაინც ბაბუს ხრები შევღებო. ორ წამ არ გამოიხადო ბაბუ. ჩაუკეტე. ბაბუ ისწავლე. რა მართლა შეღებოს. ბაბუ. რა საკეთებ? აა, ხო ლამაზები არიან ბაბუ. გამოიხედი აბა შევღებო ძალიან. ვაიმე. გამოიხედე ბაბუ. ერთი წუთი საჭმელს ვაკეთებ ძმა დამეწვა ხელი. რა საკეთებ? საჭმელი დამიყარებ შიან. შენ ბაბუ საჭმელი. შიან ბაბუ რა ვეფხვის ტყავოსანი ვისწავლო ბაბუ შიან. ტყავოსანს არ ისწავლი ბოლომდე იქამდე არ წავ. ცხოვრებზე მოყარავ. ბაბუ აბა არ მაჭმევ შენ ხარ დამპალი. საყვარელი თქო ბაბუ შენ. აა მაინც უტანაო. აი აქ გამოვიწმენდა ვაი. შენც მოგრწყა. ბაბუ ეხლა მომეცი რომ ესენი გავზარდო. ბაბუ მეც. გავზარდო ბაბუ. აა ხო გავ. გათავდა ბაბუ, აჰა. წავედი ბაბუ, ეხლა უნდა ვისწავლო. ვითომ სწავლობს რა, ეხლა უნდა მოვიდე და გიყურო. არა, აი დაჯექი და ისწავლე, უნდა გიყურო, ერთმა ჩამოვიდე და გამარჯობა, ამ ხან აგებო, დღეს ჩვენ ვისწავლით ვეფხვის ტყავოსანს, ისეთი საყვარელი ვეფხვის ტყავოსანი არის. ეს წიგნი ჩემს და ვერ ახარ ბაბუ. ბაბუ აქ დგას და მიყურებს დებილი ვიდა. მე გონი არა სწორი რაღაც გიყურე ბაბუ, მე ხო ბრმაო ვარ. ეს რა არის ბაბუ? რა? ბაბუ ეს რა? შენ რა გააკეთე ბიჭო, რა მექანიზმებს აკეთებ ან ეს ბაბუ ეს ბაბუ ეს რა უნახე ბაბუ? წამო, ერთ წუთი აქ რა დავიდახე. ჩვენ სახლში დემონი ჩასახლდა ბაბუ. რაო? დემონი ჩასახლდა. ვაიმე თვითონ ბაბუ. ამერიკაში მივდივართ ბაბუ, მაიც ბაბუ მაიც მაიც. ეს რა არის ბაბუ? ბაბუ გენაცვალეს გუნდული ჯობს, ეს რა არის? ბაბუ! ბაბუ მშია, არ მაინტერესებს. ვარდენის რაღაცეები. რა ვარდენის ვარდენის კუკებია ეს ბაბუ. რა კუკები შენ სულ დასტერდი, როდის არსებობს? შენ თვალში რაღაცა გაკლია შენ. ბაბუ მართლა გეუბნები ბაბუ. ამ სახლიდან უნდა გადავიდეთ საცხოვრებლად სხვა. არა ძმა, ეს მე სახლი მიყვარს. წადი ახლა აქედან. ბაბუ წავიდეთ სხვაგან საცხოვრებლად დროს. გამო ჩავაბარგე რაღაცეები და უნდა წავიდეთ სხვაგან საცხოვრებლად. რა სხვაგან საცხოვრებლად? მალე ბაბუ. წადი ახლა უყურე თორე დაგიმტვრევ ტელევიზორს. ტელევიზორს დაგიმტვრევ. ბაბუ ჩაანაგე გავყივართ. გიმტვრევ. ხო და მე კიდე შენ გინკრო ოთახს. ე არა, კაი ბაბუ, აგიშენები. კაი ბაბუ. ბაბუ გიფიცები უნდა წავიდეთ, ვარდენი არის ჩამოსახლა. ვარდენი მოვიდა ცოტა ბიჭო ნამდვილი არის ადრე მე ჩემთანაც მოვიდა ეგ. სულ ჩაბარგებული ხარ? ერთი მეფხვის ტყავოსანი რო გვჩება. ახალს გიყიდი. ეხა არ მითხა უნიტაზი უნდა წამოვიღო. აბა რა. რა ბაბუ შევერა. უნიტაზი მოაგებ ჩემისას. წამოდი ბაბუ. აქ ბაბუ დაიკიდე ყველაფერს. მეტი სახლი არ არის და ბაბუ ცოცხლდება ვარდენი, მალე წამო. ბაბუ აქ მეტი სახლი არ არის, მამის მერე. და მე ავაშინებ ბაბუ ოღონდ წავიდეთ. ბაბუ აქ მეტი სახლი არა, ის დაობებული სახლია. ბაბუ დაიკიდე, უნდა მოგვიწევს გადასვლა იქ და დაიც დაუბებული დაწვეს ხო ეხლა გახსნა. წავიდ ბაბუ გაიქეც. წავიდ მალე სანამ ვარდენი გამოგვი. ბიჭო ვარდენი მოდის. გაიქეცი. გამიქეცი ბაბუ. ეხლა მოდი დავეშვიდობოთ. სახლი როდის როგორ ნავაშოთ, ოი მე ბაბუ რა სადარდელი მაქვს ბაბუ. აბა ხეებს მეგობრებო, სახლის ასაშენებლად ფული გჭირდება და ფული გამოგველია, ეხა იქ ვარდენი არის და ვეღარ ავღებთ იმ ფულებს და აი გვიყვანთ 5 ლაიქს. წავ შევიპაროთ. არა ბაბუ მოდი აქ. 1000 ლარს გამოვიტან, 1000 ლარს. კაი ხო, მეგობრებო. მეგობრებო, აი ლაიქები გვჭირდება, რომ ფული ავიღოთ რა და დალაიქეთ ვიდეო და არხი გამოიწერეთ, რომ ფული ვიშოვოთ, რომ სახლი ავაშენოთ რა მეგობრებო. 10 ლაიქზე 1 მილიონი ლაიქი გვექნება და ვიშოვით არა ბაბუ.